და ვარე მარეშ ლარი გადათოს სხვა ჩემნაირებ ვერ ვინ თოვლის ფანტები გაშიშლებულ წოდებსაც ვივა ჩემო ჩიორა შენ ხომ არ გცივა. მოდი ჩაგიკრავ უბეში და ტკბილად იქნები არ დაგასვენებს თოვლის ყიფქები. მოგიელებს ელჩი თუნა დამას მინადრე ფიფქივი შენც არ გაუჩინარდე. თორემ ხომ ხედავ არე მარეს არ გარადათობს სხვა ჩემნაირად ვერ ვინ გაგათობს. თორემ ხომ ხედავ არე მარეს იმგვარად ათობს სხვა ჩემნაირად ვერ ვინ გაგათბობს. მიუდივარ მიუყვები და სე მგონია ისეთი ბიჭი ვარ ხუჭუჭა პატარა. სავარელ ქუჩაზე მრავალი ბაღია მრავალი ბაღია მაისის ყვავილი. მიუდივარ მიუყვები დანიელ და სე მგონია ისეთი ბიჭი ვარ ხუჭუჭა პატარა. სავარელ ქუჩაზე მრავალი ბაღია მრავალი ბაღია მაისის ყვავილი. უფროსი ლაპარაკობს. ზუ ტელეფონია. შვილ-შვილების მოგვაცო მაგუნიას ხო გინდა კაი ბედი ამაზე. მეგობრებო, ჩემს გინდა. ჩვენ შვილ-შვილებს გაუმარჯოს ღმერთმა. შენის და შენი შვილიშვილის რა ქვია? მირი. მირის დამატებით მაგას მოიბედნიეროს ყველა შვილ-შვილების მკვიდრობა. ამენ, ამენ. ის მოსწრებულია ისინი იმათმა იბედნიეროს. ამენ, ამენ. ისე ბედნიერება მივიღოთ ჩვენ ოჯახებში. ამენ. გაუმარჯოს შვილები არ აარჩიოს. ამენ. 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 არაფერს არ ჯობია ძალიან. გოგო, კაი არის ისი. მეგობრებო, ვაგრძელებთ ჩვენ სუფრას, საუკეთესო სუფრას. მეგობრებო, ვისაც ჩემი გესმით, ხვალ ტიტიკოს ქორწილი მაქვს. ტიტიკოს ქორწილი მობრძანდით. მობრძანდი და მოიტანეთ რამე. ინო ღერ მოაჟე მე ცოტა. არ მინდა. მე არ მინდა. დავივიწყო არც ჩვენი მეგობრები. აჰა, აჰა. რომლებმაც უდროვოდ, ასე თუ ისე უდროვოდ ახტოვეს ეს ჩვენი სიცოცხლე და აღარ არიან დღეს ამ ქვეყანაში. მე ძალიან გთხოვ, რომ ყველა ჩაიფიქრეთ თქვენ გულებში და თქვენ სამსჯელოში თქვით, ვისი მოგონებაც გინდათ. იმიტომ რომ იმათთან ჩვენ იმდენი დრო გვაქვს გატარებული, ამ ყარაგიოზებთან მეგობრებთან, რომ არ შეიძლება რომ არ მოიხსენო ის და რომ დაიწყო ლაპარაკი და ეს ასე იმასთან ასე ვიყავით, ისე ვიყავით და რაღაც ასე და რაღაც რაღაცა. გუშინ ვახსენე, გუშინ, კაკია, გუშინ ვახსენე იაყობმა გვეჯახა მანქანით მე და სოსოს ხო ხო და ხო და დათუნია მაღალი გვეძებდა, დათუნია მაღალი ეძებდა, სად არის ბუჭია ბუჭიას ეძებდა, ბუჭია. მე სოსო ვარ, არა სოსო არ მინდა ჩააგდო წყალში ხო სწორია. მინდა მე საუკეთესო მეგობრები დავკარგე მიშიკო მირელაშვილის სახით, მიხა შალელაშვილი, მერაბ ბოთელაშვილი, შოტა ბუცუიაი, ვინ არის კიდე ჩვენი ქვერე მეგობარი იყო ჩვენი და ის საუკეთესო ადამიანი, ჰა? მიხაი. მიხაი შალელაშვილი. მეიროი. ბესია შალელაშვილი, არავნი ჩვენი და სულიკოს ქმარი, არონიაი ბესიას ბიჭი და ორია შენი ამხანაგი და რაღაც ასეთი. მე ჩემი ქვისლი, იმდენი შენი მისი შვილი, მისი შვილი, მისი ბიჭი, ტუღუნასიძე ხაიმი, ტუღუნასიძე ხაიმი და კიდევ ტუღუნაშვილის შვილი ავი, მიშიკოი, შენი ძმა იოსები, ტუღუნაშვილის შვილი ავი, ისაკიაი. ჰა? ისაკიაი, არონიაი. ისაკიაი, არონიაი და ესე ხაიმი. ყველა კიდე მე ვიცი რომ თქვენ გაქვთ კიდე ვინ გულში ადამიანები და მოიხსენიეთ ის და ეკუთვნით იმიტომ რომ მე რომ ხვდებოდით ერთმანეთს, რომ ხვდებოდით, სულ კაიფი იყო და ყურმარილი და კაი სიმღერები, კაი ცეკვები, კაი მუსიკა და რაღაცა და მე მგონი ეკუთვნის იმათ მოხსენება. მე რივა შენი დახმარება დამჭირდება ერთ სიმღერას შემოგთავაზეთ, მაგეც ამ მეგობრების უფრო ქრისტიანობას. იცის. დათიკიასი არის. დათიკიასი არის ხო. ხო, დათიკიასი არის. მე პირველი. ნინა დათიკია, მამაჩემ უყურდა, მამაჩემ უყურდა. მამაჩემ უყურდა, ხო, დათიკიასი ის იყო. ქეთიდა, ქეთიდა. რო ყავდა ცუცუს ბაბა მიწოდა რომ სულ მომწინდა წმინდა მქონდეს სულია. არ მეშინოდეს დახარჯვის, არ მისგეროდეს გულიაო. დათიკია იყო საუკეთესო ვაჟკაცი. მეგონი და ვიღაცამ ტყვიად გააგოლა თბილისში. ქალის გულისთვის ხო, ხო და ქრისტიანის ქალის გულისთვის მოკლედ. ქეთოს ხალათის აღიდა წავიდა. მოსარჩენად ეწმინდა. დავითმა დათა მამაჩემის სიზმარში. მამაჩემ უნახია სიზმარი და იქიდან დარეკა მე უნდა დავაცვარ მაგას. არა, არ თქვია ცოცხლად. სახელი თქვა მაგას. სახლში რომ მიხვიდეო, ბანანა არ ნახო, მოსანათლევი დაგხვდებაო და აბა შენ იცი და დაარქვა და თვითონ ხო, თვითონ დააცვარ და ეს ფლოფლობა მომწყინებდა. და რომ მქონდეს გულია. და მასაძობეს გულისთვის არ უნდა გაღევრია და მასაძობეს გულისთვის მე უნდა გაღვდევრია. დედა ვადირე კატისა ხორცი ეს იყო უფრო იმასთან დაკავშირებული. ამას ამბობდა ქართველი სვეტში დამტოვებული რა გინდა მსანჯო მაწამო მაინც დავრჩები ქართველი. ეფრემის.